ჩართული. პატივცემულო სასამართლო საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის მუხლი 251 შესაბამისად წარმოგიდგენთ დაცვის სიტყვის ჩემ ნაწილს საკითხებზე, რომელზეც ვანხორციელებდი მოწმეთა დაკითხვას. პატივცემულო სასამართლო თბილისის საქალაქო სასამართლომ დაასრულა მტკიცებულებათა გამოკვლევა ბატონ გიგა ჭელიძის მიმართ სისხლის სამართლის საქმეზე, რომელსაც ბრალი წარდგენილი აქვს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 226 მუხლის მესამე ნაწილით. ჩემი დაცვითი სიტყვა დაყოფილი არის რამოდენიმე თავად და შესაბამისად აქვს თავისი დასათაურებები. პოლიტიკური დევნა. სასამართლომ უნდა გააცნობიეროს და ირჩევოს ხელისუფლების მხრიდან აღნიშნული უკანონო დევნის მიზეზებზე, რადგან ეს არ არის ჭელიძის კრიმინალური საქმე, არამედ ეს არის ჭელიძის მიმართ ხელისუფლების მხრიდან დანაშაულებრივი დევნის საქმე და დაცვის მხარე შეეცდება ამხილოს ხელისუფლების და ბრალდების ქმედების სისტემური უკანონობა ჭელიძის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის საქმეზე. 2012 წელს, როდესაც საქართველოში შეიცვალა ხელისუფლება, საქართველოს გენერალურ პროკურატურაში დაიწყო სისტემური დანაშაულის ეგიდით დის ქვეშ სისხლის სამართლის საქმეების გამოძიება, მაგრამ ეს გამოძიებები ბოლომდე არ მიყვანილა. სისტემური დანაშაული დღემდე არ გამოძიებულა. შესაბამისად, სისტემური დანაშაულის სტრუქტურა დღემდე უცვლელი რჩება. სისტემური დანაშაულის ხერხემალია სახელმწიფოს ამა თუ იმ სტრუქტურების მიმართ, საჯარო და პოლიტიკური პირების მიმართ საზოგადოების მხრიდან მონიტორინგის, კონტროლის, გახორციელების სამართლებრივი მექანიზმების არარსებობა. რაც ქმნის სამართლებრივ განუკითხაობას და ამკვიდრებს ქვეყანაში ორმაგ სტანდარტებს და ტირანიას. ამის თვალსაჩინო მაგალითია დღევანდელი ბრალდება. პროკურატურა გადაქცეულია მარიონეტული კოლონიური ხელისუფლების სადამსჯელო ინსტრუმენტად. სხვა ახსნა არ მოეძებება ბატონ გიგა ჭელიძის ბრალდებას ქმედებაში, რომელიც საქართველოს სისხლის სამართლის მატერიალური კოდექსით ინკრიმინირებული არ არის. საქართველოს კონსტიტუციის მუხლის 78-ით პირდაპირ და უაპელაციოდ არის დაქვემდებარებული საქართველოს სახელმწიფო საერთაშორისო გაერთიანებებისადმი. ბატონი გიგა ჭელიძე იბრძვის ქართველი არის თვითგამორკვევის უფლების სუვერენიტეტის შენარჩუნებისთვის ცხადი ასეთ ხორცეულად უპირისპირდება ქართველი არის ამ კოლონიური გენოციდის პროცესს და ასევე ცხადია რომ ვერაფერი რომ ვერ მოუძებნეს კრიმინალური გადავიდნენ პირდაპირ უკანონობაზე. ქართველი არის გენოციდის პროცესი მიმდინარეობს საქართველოში გასული საუკუნის 90-იან წლებში გარედან მართული სამხედრო გადატრიალებიდან მოყოლებული დღემდე, რომლისთვისაც დამახასიათებელია შოკური თერაპიის ფსევდოეკონომიკური დესტრუქციული პოლიტიკით ქვეყნის მრეწველობის განადგურება, ეკონომიკის ბიზნესმიმართული გაჩენაგება და ეკონომიკური საბოტაჟი ისეთი პირობების უკაცრავად. უკაცრავად დამჭა ჩართული. ესე იგი, მომდინარეობს საქართველოს გასული საუკუნის 90-იან წლებში გარედან მართული სამხედრო გადატრიალებიდან მოყოლებული დღემდე, რომლისთვისაც დამახასიათებელია ეს ეკონომიკური საბოტაჟი და ნგრევა. რის შედეგადაც მოსახლეობა იძულებული გახდა ლუკმაპური საშუალებლად გაქცეული ყურს საზღვარგარეთ, ხოლო საქართველოში მათ ნაცვლად ევროკავშირიდან დაფინანსებული პროექტები და უშუალო მითითებებით დაიწყო საქართველოში ტოლების შემოსახლება. რაც იწვევს საქართველოს ეთნიკური შემადგენლობის ძირეულ ცვლილებას და რაც არის რომის სტატუტის შინაარსით მუხლი 6 გენოციდი პუნქტი C, პუნქტი D, მათ შორის ისეთი პირობების შექმნით, რამაც უკვე გამოიწვია საქართველოსთან 2 მილიონის იძულებით გასვლა. მუხლის 7 დანაშაული კაცობრიობის წინაშე პუნქტი D და H. პატივცემულო მოსამართლე. ბატონი გიგა ჭელიძე ამ განუკითხაობას ებრძვის და ამიტომაა ბრალდებული და არა რაღაც შეთეთრილი საბრძოლო მასალის გამო. ბატონი გიგა ჭელიძე არის საზოგადო პოლიტიკური მოღვაწე საქართველოს ეროვნული ერთობის მეთაური. აქტიურად არის ჩართული ქართული ეროვნული ინტერესების დაცვის საქმეში. ბატონი გიგა ჭელიძე თავის თანამოაზრებთან ერთად აქტიურად დაუპირისპირდა საქართველოში ნარკომანიის და გარყვნილების დანერგვის საზღვარგარეთიდან მართულ სახელმწიფო კოლონიურ პოლიტიკას. სახელმწიფო პასუხისმგებლობით ახასიათებს სახელმწიფოს მიმართ პასუხისმგებლობით ახსოვს განცხადებები, რომ საზოგადოება არ დაუშვებს არეულობას. ყველა კარგად ხვდებით, რომ ხელისუფლების და ოპოზიციის მხრიდან ყოველი სადავეების მიშება გარყვნილებისა და ნარკომანიის პირდაპირ ხელშეწყობა ყოველთვის გარედან იმართება და არის სრული მოქმედება ჩვენი საზოგადოების მიმართ. შესაბამისად, ბატონი გიგა ჭელიძე ასრულებს საქართველოს მთელი საზოგადოების დაკვეთას
ბატონი გიგაჭელიძე ამ სიკვდილო საფრთხეს ერთვის ისევ და ისევ ჩვენი და ჩვენი შვილების გადასარჩენად. ჩვენი ზნეობრივი ვალდებულება, ყველა საქართველოს მოქალაქის ვალდებულება, მისი ეროვნების და აღსარულობის თუ სხვა ნიშნების მიუხედავად სწორად გავაანალიზოთ ის აღნიშნული საფრთხეები, რომლებმაც გამოიწვიეს განსახილველი სისხლისამართლებრივი დევნა. საქმის მასალების მიხედვით ერთადერთი ეპიზოდი, რომელიც საფუძველზეც წაუყენა ბრალდებამ გიგაჭელიძეს, არის გიგაჭელიძის ჩხრეკისა და დათვალიერების შედეგად ამოღებული 23 ცალი ვაზნა 7.72 მმ კალიბრის. რადგან ეს ფაქტი, რომელსაც დაცვა არ ვეთანხმებით, ბრალდებამ შეაფასა როგორც საბრძოლო მასალის საწინააღმდეგო შეძენა შენახვა. ამ ბრალდებიდან შეძენაზე რაიმე ინფორმაცია და მით უმეტეს მტკიცებულება საქმეში არ არის. აგრეთვე საბრძოლო მასალის საწინააღმდეგო შეძენაზე პროკურატურამ ცალკე გამოყო საქმე და ამ საქმეში ჭელიძე ბრალდებული არ არის. უკანონო ბრალი. ადამიანის უფლებათა დაცვის მუხლი 6-ის ნაწილი 1 პირველი წინადადების შესაბამისად წარდგენილი ნებისმიერი სისხლისამართლებრივი ბრალდების საფუძვლიანობის გამორკვევისას ყველას აქვს გონივრულ ვადაში მისი საქმის სამართლიანი და საქვეყნო განხილვის უფლება. ჭელიძის ბრალდების სისხლისამართლის საქმის არსი ის არის, რომ ბრალდებამ უკანონოდ წაუყენა ბრალი გიგაჭელიძეს. ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპული კონვენციის მუხლის 7-ის მიხედვით კი არავინ შეიძლება მიიჩნიონ ბრალდებულად რაიმე დანაშაულის ჩადენაში ისეთი ქმედების ან მომოქმედობის გამო, რომელიც ჩადენის დროს არ ითვალისწინებდა სისხლისამართლის დანაშაულად ეროვნული ან საერთაშორისო სამართლის მიხედვით. კანონმდებლობა არ ითხოვს ვაზნების როგორც საბრძოლო მასალის ფლობის ნებართვას. ნორმატიულ აქტებში ვაზნები როგორც საბრძოლო მასალა უშუალოდაა დაკავშირებული იარაღთან, რომელთანაც თავშებადია ეს საბრძოლო მასალა და ნებართვა გაიცემა მხოლოდ იარაღზე და არა მის ვაზნებზე. იარაღზე ნებართვა გულისხმობს, რომ იარაღის ფლობელს ამავე დროს ამ იარაღთან თავშებადი ვაზნების, რომელიც არის საბრძოლო მასალა, ფლობის უფლება აქვს. იხილეთ დაცვის შესავალი სიტყვის დანართი საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანება ნომერი 1005 2013 წლის 31 დეკემბრის საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მმართველობის სფეროში შემავალი სახელმწიფო საქვეუწყლო დაწესებულების საქართველოს სასაზღვრო პოლიციის შეერაღებაში არსებული სასაზღვრო იარაღის საბრძოლო მასალისა და ტექნიკის ნუსხა საქართველოს მთავრობის დადგენილება ნომერი 106 2014 წლის 27 იანვარის საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის შეარაღებაში არსებული სასაზღვრო იარაღისა და საბრძოლო მასალის ნუსხით ამტკიცების შესახებ. საქართველოს მთავრობის დადგენილება ნომერი 106 2014 წლის 27 იანვარი საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის შეარაღებაში არსებული სასაზღვრო იარაღისა და საბრძოლო მასალების ნუსხის დამტკიცების შესახებ. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ბრძანება ნომერი 117 2015 წლის 21 დეკემბრის საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მოსამსახურეთა შეერაღებაში არსებული ცეცხლსროლ იარაღისა და საბრძოლო მასალის ნუსხის დამტკიცების შესახებ და სხვა. ბრალდება ეყრდნობა შსს ექსპერტიზის განყოფილების ექსპერტის გ ელიავას 01/09/2018 წლის ექსპერტიზის დასკვნას, რომლის შემადგენელი ნაწილი გამოკვლევა პუნქტი G-ს მიხედვით აღნიშნულია, რომ წარმოდგენილი 23 ვაზნა არის 1953 წლის ნიმუშის 7.72 მმ კალიბრის სამხედრო დანიშნულების ვაზნა განკუთვნილი 7.72 მმ კალიბრის ავტომატი კალაშნიკოვისთვის AK-47, AKS-47, AKM, SK, PS, RPD, RPK. შესაძლებელი აღნიშნული ვაზნების გამოყენება 7.72 მმ კალიბრის სანადირო დანიშნულების კარაბინებში, მათ შორის საიგა MK-ში. ეს ექსპერტიზის დასკვნის სიტყვები მომხავს. ზემოთქველიდან გამომდინარე, წარმოდგენილი მასალა განეკუთვნება საბრძოლო მასალათა კატეგორიას. ზუსტად იგივეა განმეორებული ექსპერტიზის დასკვნის პუნქტ 4-ში. ექსპერტიზის ეს დასკვნა წინააღმდეგობრივია საქართველოს კანონმდებლობასთან შეუსაბამო. დაკითხვების რეზიუმე. ბალისტიკის ექსპერტები. ადვოკატი ბოჭორიშვილი, როგორც ცნობილია, ჯერ ვაზნა იქმნება და შემდეგ მის ბაზაზე იარაღი. არის თუ არა იარაღი საიგა 1953 წლის ბაზაზე შექმნილი. პასუხობს ექსპერტი კაპანაძე. იარაღი საიგა 1953 წლის ნიმუშის ბაზაზეა შექმნილი. დასკვნა ჩვენი დასკვნა. აქედან გამომდინარე, ცდარია ბრალდების განცხადება, რომ კანონში გამოყენებული სიტყვა განკუთვნილია ნიშნავს სანადირო
საიგა დამზადებულია სანადირო ვაზნის გასასრულად, რადგან საიგა ემკა 1953 წლის ნიმუშის ბაზაზეა შექმნილი, რომელიც საომარ ვითარებაში სამხედრო მიზნებისთვის შეიქმნა. ეს ნიმუში ვაზნის. ექსპერტი გრიგოლ ელიავას განცხადებით სამხედრო და სანადირო დანიშნულების ვაზნების ძირითადი მანიშნებელი იყო ის, რომ ტყვის სათავო ნაწილი მაგნიტდებოდა. სამხაროული სახელობის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ექსპერტმა გ. კაპანაძემ იგივე დაადასტურა, რომ 7.62 მმ კალიბრის ის ვაზნები, რომელშიც შიგნით კონსტრუქციულად არ არის გამოყენებული ფოლადი, არ მაგნიტდება. მაღაზია შიპოს კალიბრის დირექტორმა შორენა ციცქიშვილმა განაცხადა, რომ 7.62 მმ ვაზნები მის მაღაზიაში შემოდის სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის რუსეთიდანაც, და რომ გარეგნულად ერთნაირია, კონსტრუქციულად რა განსხვავებები აქვს, არ იცის. მაღაზია შიპოს კალიბრის დირექტორმა შორენა ციცქიშვილმა განაცხადა, რომ მოქალაქეს იგივე კალიბრის იარაღი უნდა ქონდეს შენახვის უფლებით, იმისთვის, რომ შეიძინოს ვაზნებიო. დასურა, ესე იგი ვაზნა კიდველის კანონიერი იარაღისთვის განკუთვნილია თუ არა, ამას მაღაზიაში ადგენენ კალიბრის იგივეობით და არა დამაგნიტების უნარით, ანუ კონსტრუქციულობით. პროკურორის კითხვა. რითი განსხვავდება სამხედრო და სანადირო დანიშნულების ვაზნები? ექსპერტი გრიგოლ ელიავა. გაბარიტებით გვანან, მაგრამ კონსტრუქცია არის სხვანაირი. საბრძოლო და სანადირო ვაზნები განსხვავდება იმით, რომ სამხედრო ითვალისწინებს წინაღობის იქით გაღწევას, სანადირო არ ითვალისწინებს. აქ არის დარტყმითი ეფექტი. ადვოკატი ბოჭორიშვილი, რამდენი ჯოული უნდა იყოს ეს ეგრეთ წოდებული სანადირო ვაზნა და რამდენი ჯოული იყო ბალისტიკური ექსპერტიზის შედეგად გასროლილი ტყვია? ექსპერტი ელიავა, არ ვიცი, არ გამიზომია. დასკვნა. შესაბამისად, ექსპერტის განმარტება იმასთან დაკავშირებით, რომ საბრძოლო და სანადირო ვაზნები განსხვავდება იმით, რომ სამხედრო ითვალისწინებს წინაღობის იქით გაღწევას, ხოლო სანადირო არ ითვალისწინებს. შესაბამისად, ექსპერტის განმარტება იმასთან დაკავშირებით, რომ საბრძოლო და სანადირო ვაზნები განსხვავდება იმით, რომ სამხედრო ითვალისწინებს წინაღობის იქით გაღწევას, ხოლო სანადირო არ ითვალისწინებს და აქ არის დარტყმითი ეფექტიო, არ ყოფილა ექსპერტიზის დროს გამოკლეული და ექსპერტს არ ჰქონდა კვლევის შედეგი, რომლითაც აღნიშნულ 23 ვაზნას მიაკუთვნებდა ეგრეთ წოდებულ საბრძოლოს. ექსპერტი გ. ელიავას 01.09.18 წლის ექსპერტიზაში გამოყენებული ლიტერატურა იყო ასეთი. პატრონი კრიმინალისტические исследования, ვაზნები და კრიმინალისტური გამოკვლევები. მოსკოვი 1982 წელი. მეორე ლიტერატურად მიშენებული არის კრიმინალისტические исследования აგნესტრელნავა არუშია. კრიმინალისტური გამოკვლევები ცეცხლსასროლი იარაღის 2003 წელს გამოშვებული ლიტერატურა. დასკვნა, რომელშიც სავალდებულოდ გათვალისწინებულია, ეს არის ლიტერატურა, რომელშიც სავალდებულოდ გათვალისწინებულია რუსეთის კანონმდებლობა. ამიტომ ამ ლიტერატურით საქართველოში საბრძოლო მასალის ფლობის სამართლებრივი საკითხის თხების გარკვევა არაადეკვატურია და არ შეიძლება. ბრალდები სამართლებრივი შეუსაბამობა. საქართველოს СССР მუხლი 236-ის ნაწილი 3-ის დისპოზიციაში ლაპარაკია უნებართვო ყველა ცეცხლსასროლ იარაღზე გარდა სანადირო და სპორტული იარაღისა. ყველა საბრძოლო მასალაზე გარდა სპორტული იარაღისთვის განკუთვნილი საბრძოლო მასალისა. თუ ეს საბრძოლო მასალა არის ვაზნები, რომლებიც ინახება მის თავსებადი ცეცხლსასროლი იარაღის შენახვის ნებართვის გარეშე. ასეთ შემთხვევაში არის დასჯადი საბრძოლო მასალის შენახვა. ამასთან იარაღთან თავსებადი ყველანაირი ვაზნა ნორმატიულ აქტებში მოხსენიებულია მხოლოდ ერთადერთი ტერმინით საბრძოლო მასალა. იარაღის შესახებ კანონის მიხედვით მუხლის 3 იარაღის სახეები. იარაღი დანიშნულების შესაბამისად იყოფა შემდეგ სახეებად: სამოქალაქო იარაღი, სამსახურებრივი საშტატო იარაღი, სამხედრო საბრძოლო იარაღი. მუხლი 4 სამოქალაქო იარაღის ცნება და სახეები: სამოქალაქო იარაღი, რომელიც განკუთვნილია ფიზიკურ პირთა მიერ თავდაცვის, სანადირო, სპორტული და საკოლექციო მიზნებით გამოყენებისთვის,
სამოქალაქო იარაღის სახეები: თავდაცვის, სპორტული, სანადირო, საკოლექციო, სასიძნელო. მუხლი 41 სამოქალაქო ცეცხლსასროლი იარაღის სახეები: სამოქალაქო ცეცხლსასროლი იარაღის სახეებია: თავდაცვის, მოკლელულიანი ცეცხლსასროლი იარაღი, სპორტული ცეცხლსასროლი იარაღი, სპორტული მოკლელულიანი ცეცხლსასროლი იარაღი, სპორტული გრძელულიანი ცეცხლსასროლი იარაღი, სანადირო გლუვლულიანი ცეცხლსასროლი იარაღი, თოფი, სანადირო ხრახლილულიანი ცეცხლსასროლი იარაღი, კარაბინი ან შაშხანა, სანადირო კომბინირებული ცეცხლსასროლი იარაღი, ხრახლილულიანი და გლუვლულიანი თოფი. მუხლი 5 თავდაცვის იარაღი. თავდაცვისა იარაღი თუ იგი განკუთვნილია ფიზიკური პირის მიერ საკუთარი და სხვა პირის სიცოცხლის ჯანმრთელობის ან საკუთრების დასაცავად აუცილებელი მოგერიების ფარგლებში ან უკიდურესი აუცილებლობისას თავდაცვის იარაღის სახეებია: მოკლელულიანი ცეცხლსასროლი იარაღი, გაზის იარაღი, გაზის აეროზოლური მოწყობილობა, ელექტროშოკური მოწყობილობა. მუხლი 6 სპორტული იარაღი. სპორტული იარაღი თუ იგი განკუთვნილია სპორტული საკვალიფიკაციო ნორმატივების შესასრულებლად ან სპორტულ შეჯიბრებებში მონაწილეობის მისაღებად. სპორტული იარაღის სახეებია: სპორტული ცეცხლსასროლი იარაღი, სპორტული მოკლელულიანი ცეცხლსასროლი იარაღი, სპორტული გრძელულიანი ცეცხლსასროლი იარაღი, სპორტული ცივი და ცივი სასროლი იარაღი, სპორტული პნევმატური იარაღი. მუხლი 7 სანადირო იარაღი. სანადირო იარაღი თუ იგი განკუთვნილია სარეწაო, სამოყვარულო, სპორტული ან სამეცნიერო ნადირობისთვის. სანადირო იარაღის სახეებია: სანადირო გლუვლულიანი ცეცხლსასროლი იარაღი, თოფი, სანადირო ხრახლილულიანი ცეცხლსასროლი იარაღი, კარაბინი ან შაშხანა, სანადირო კომბინირებული ცეცხლსასროლი იარაღი, ხრახლილულიანი და გლუვლულიანი თოფი, სანადირო ცივი და ცივი სასროლი იარაღი, სანადირო პნევმატური იარაღი. იარაღის დანიშნულება და სახეები არ არის დამოკიდებული. ეს საკანონმდებლო ციტატა, იმიტომ მოვიხმე ხვალე ასეთ ცვლას, რომ იარაღის დანიშნულება, რომ ნაცვალნათელი ყოფილიყო, რომ იარაღის დანიშნულება და სახეები არ არის დამოკიდებული ამ იარაღში გამოყენებული ვაზნების გამოყენების მიზნებზე, როგორც ამის წარმოდგენა სურს ბრალდებას. წინააღმდეგ შემთხვევაში, რახან გვაქვს საკოლექციო იარაღის სახე, მაშინ საკოლექციო იარაღის შენახვის ნებართვის საფუძველზე, მიაქცევს ყურადღება, ნებართვის საფუძველზე, ნებადართულად უნდა ჩაითვალოს მხოლოდ საკოლექციო ვაზნის შენახვა და არა საკოლექციო, მაგრამ ამ საკოლექციო იარაღთან კალიბრით თავსებადი ვაზნის შენახვა დანაშაული უნდა იყოს, რაც ნონსენსია. ამიტომ საქართველოს კანონმდებლობა არ აწესებს ვაზნების დანიშნულებას